არა გაქვთ ისეთი, ან ხელსაწყოები. გამოცდილები. ო, არის ძალიან დიდ რეკომენდაციას გაუწევდი. აი ქვემოთ დაიწერება, ქვია Pixora AI. ქვემოთ ქუდის დამზადება თუ გინდათ, ვიდეოს ქუდის, აი ეგ დავდოთ ესე. ესე. ეს რაღა არის? სახელურისა. ო, სახელურისა, ეს. მოკლედ იდეა მაგაში. საკვები აქ იდება. და ეს აქ ტემპერატურასაც აჩვენებს ესა. და მერე აი ეს უნდა შევიდეს აი აქ. ეს არ გამოვწმინდოთ? ეს. რა? ეს. არა, არა. ეს ხო ტაფა არ არის. კაი, ეხლა საჭმელს მოვამზადებთ. ანუ ამაში ჩასალაგებელს და გაჩვენებთ. ტემპერატურა. აბა. მოკლედ, აი ესეთი რა შემოხდა? ძეხვი გვაქვს და გვაქვს აი ესეთი დანა კაბურა. ო, კაბურა როგორ, აი შუქზე გამოვიტანოთ, ესეთი რამეა. ეს არის ჩვენი დამზადებული, უბრალოდ ეს ტყავი შეკვეთით დაგვიმზადეს. დაგვიმზადეს. ეს დანა კიდე ჩვენი გაკეთებულია. ავმოთ. ამ დანის შექმნას ჩვენ გადავიდეთ. თან მაგნიტზეა. ბატონო დავით. მიდი რა, მზის მაკლიდან ის გამოიღე რა. ა? ის სადაც საჭმელი უნდა ჩადო? აი რაში საჭმელი უნდა ჩაიდოს, ეგ მითხარი. ხო იტა? ო, ხელი დამიწვა, აქ დადე. ხელი დავადე, აბა. დადე.